Oncologiuri diagnozis mukane baushobis mkurnalobas espanetis kiron saudis protonoterapiis centrshi israelis tel aviv souraskis sikhilovis samedicino centrsa da turketis anadolus samedicino centrshi sakhmtipo srulad daafinanseps jandatvis saministro solidarobis fondsa da partner klinikebs shoris tanamshomlobis khelshekrulebebi ukve gaformda onkologiuri diagnozis mukane baushobis utskhoetshi mkurnalobis programis prezentatsia gamarta sakartvelos solidarobis fondis Zguanelma Ekaterine Pestvenidzem da im shesadzleblobebze isaubra, rasats programa titueul beneficiars uknis prezentatsiebi tsarmoadgines partneri klinikebis khelmzguanelebmats da bavshta onkologiis mimartulebit ma datsesebulebebshi arsebul shesadzleblobebze isaubres. Sazvargaret mkurnalobis programa gardamavali etapia sakartveloshi tanamedrove standardebis magaltekhnologiuri aparaturit aghchuruili bavshta onkologiuri sakhmtipo tsentris gakhsnamde, romelits jandatsvis ministru Mazura Bazarashvilma 2022 წლის დეკემბერში დაანონსა. Ცენტრში ერთ სივრცეში უნდა იყოს ხელმისაწვდომი სამედიცინო სერვისების სრული სპექტრი. Ანალიტიკა ამ თემაზე პროფესორ რონიტ ელჰასიდის ილხოვის კლინიკაში ბავშვთა ჰემატო-ონკოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ესტერ მინცადის ისრაელის საქართველოში ესაუბრა. Მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Დოქტორო რონიტ, თქვენთან დავიწყებ საუბარს. Როგორც ხვდები, ეს თქვენი მეორე ვიზიტია თბილისში. Პირველი ამ წლის იანვარში შედგა, თუ სწორად მახსოვს. Რა შეიცვალა იანვრის შემდეგ? Თოვლი აღარა. Დიახესეც მნიშვნელოვანია. Magram tavari rat sheitsvala is aris rom dges shetankhmeba gvaqs. Zalyan bednieri vart amit. Es tanamshromloba sakartvelosa da Israels sholis bavshebis saketil dgeot. Chem profesia im bavshebis mkurnaloba visats ki gvaqs. Uke zalyan bevri tselia am sakmes memsakhurebi. Da vfikrob zalyan didi privilegia is rom shemizlia sva kveqanashi sva bavshebs davekhmaro. Amdenad ra aris is mtavari molodinebi rats am programastan mimartebit gaqt da ra iqo tkveni klinikis motivatsia rom chartuliqo am programashi. Ჩვენ ministrma მოგმართა. Მან გთხოვა დახმარება გაგვეწია კიბოთი დაავადებული ბავშვებისთვის. Ჩვენ დავთანხმდით, რადგან გვაქვს დიდი გამოცდილება. Ფლობთ თანამედროვე ტექნიკებსა და ტექნოლოგიებს. Უკვე ბევრი წელი ამას ვაკეთებთ ისრაელში და ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც დავეხმაროთ ბავშვებს, განსაკუთრებით ახლა, როდესაც შეთანხმება ძალაშია. Უფრო დეტალურად ხომ ვერ გვეტყვით, რა ტიპის შესაძლებლობები იშლება საქართველოს მოქალაქე ბავშვებისთვის? Დღესდღეობით ბავშვებში კიბოს 80%-ის განკურნება სრულად შესაძლებელია. ლეიკემიის 90%-ი განკურნებადია. Ამის მოტანა გვინდა ქართველი ბავშვებისთვისაც. დაავადებისგან სრულად გათავისუფლება. Ამისთვის აუცილებელია იცოდე, როგორ მიუდგე ბავშვს, როგორ მოახდინო სწორად დიაგნოსტირება. Შემდგომ სწორად უნდა უმკურნალოდო ტოქსიკურობის გარეშე მართო ეს პროცესი. Ჩვენ ვიცით, ეს როგორ გავაკეთოთ. Ამიტომ გვაქვს უდიდესი მოტივაცია, რომ ბავშვებს საქართველოშიც დავეხმაროთ. Madam Elcho, როგორც ვიცით, სამი ქვეყანა დღეს სახელმწიფო პროგრამაში ჩართული: თურქეთი, ესპანეთი და ისრაელი. Რატომ ისრაელი? Იმიტომ რომ ისრაელს აქვს ყველაზე თანამედროვე უახლესი ტექნოლოგია. Ერთი ეს. Მეორე, საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა თხოვნით მოგმართა და აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან ვაფასებთ იმ საქმეს, რაც ამ მიმართულებით გასწია სამინისტრომ და სოლიდარობის ფონდმა. Ეს პროექტი საკმაოდ სწრაფი ტემპით განვითარდა. Სულ რამდენიმე თვეა, რაც მუშაობა დაიწყო და დღეს უკვე შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი. Ისრაელს მტკიცედ სჯერა, რომ თუ ისრაელს რამე კარგად გამოსდის, ეს ცოდნა და გამოცდილება დანარჩენ მსოფლიოსაც და გავუზიაროთ. Ჩვენ ამას ვაკეთებთ საგარეო დახმარების მეშვეობით. Ისეთი პროგრამების მეშვეობით, რომელსაც დღეს განვიხილავთ. Თუ გვაქვს ცოდნა, თუ გვაქვს გამოცდილება და თუ გვაქვს დახმარების და მხარდაჭერის შესაძლებლობა, ჩვენ ამ შესაძლებლობას ყოველთვის გამოვიყენებთ. Რა ტიპის გაზომვად შედეგებს დააკვირდებით, რამაც უნდა გაჩვენოთ, რამდენად სწორად მიმდინარეობს პროგრამა? Ჩვენ დავიწყებთ ბავშვების მკურნალობას. მკურნალობის კვალდაკვალ საქართველოს მთავრობა ააშენებს ცენტრს, რომელიც პასუხისმგებელი იქნება კიბოს დიაგნოზის მქონე ბავშვების გაჯანსაღებაზე. Ამის შემდეგ თერაპიის გაგრძელება უკვე საქართველოში იქნება შესაძლებელი. Სანამ ცენტრი აშენდება, მანამდე ქართველ ბავშვებს ჩვენ ჰოსპიტალში ვუმკურნალებთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ კიბო დღეს უკვე აღარ არის ცალსახად სასიკვდილო განაჩენი. Რა ტიპის აქცენტი კეთდება თუნდაც თქვენს ჰოსპიტალში კვლევასა და განვითარებაზე და რამდენად არის ამ მიმართულების გაძლიერება წარმატებული მედიცინის ხვალინდელი თუ უკვე დღევანდელი დღე?
Infrastructurist arsebova auțilebeli piroba, auțilebeli este zori diagnozis tasma șegățlos. Ez aris upirvelesi. Mas șemdek rec zori diagnozi tasmulia, șemdek ucam kurnalo bisas, unda mistio saertășoliso protokoleps. Akac didi gamoctileba saciro rom teli procesi diagnozis șesabamisad imartos. Ami șemdek saciro rom kvavdes multidisciplinuri gundi imistuis rom toksikuroba tavidan airidos da aseve, tavidan airidos gautualistinebeli efektebi, romlebmac moguenebit șeizleba icinos tavi. Čuens centrši eskola peri eirta daris tamoqreli. Saugetso aghjuruloba gvaqs diagnostirebistvis, romelis qvela mimartulebas moitsavs ikneba es genetikuri analizi tu kirurgia. Da chuen viqenebt saertashoriso evropul protokoleps imistvis rom davitsvat Israelis bavshebi. Da igives gamoviqenebt sakartvelos bavshebistvisats. Gvaqs spetsialuri teknologiebi, rom tavidan avitsilot es toksiuroba. Rodesats amis dro mova da gavaketot qvelaperi imistvis rom bavshvi gamojamtveldes da am shemtkhovashi tavis samshobloshi dabrundes. Zviria am tipis mkurnaloba Israelshi. Vipikrebdi rom ase aradgan rogorc akhla tkuen gvixnit did profesionalizms, gamartul infrastrukturas da bevr inovatsias moitkhovs. Ესაკითხი ისრაელის კლინიკასა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ეხება. Მე სერვისის გაწევა მევალება. Სხვა დეტალებში ჩახედული არ ვარ. Რა შეუძლია საქართველოს ისწავლოს ამ თანამშრომლობისგან? Პირველი, როგორ დაისვას დიაგნოზი, რომელი პროტოკოლის გამოყენება სჯობს, რომ ყველა კონკრეტული შემთხვევა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად იმართოს და ზოგადად ისწავლოს ხარისხზე კონცენტრირება. Ასე ძალიან კარგი ცენტრის მიღება იქნება შესაძლებელი. Davamate tu შეიძლება საქართველოსა და ისრაელ შორის მჭიდრო თანამშრომლობა არსებობს ბევრი სხვა მიმართულებით. Ერთ-ერთია ჯანდაცვა. Ამ ხელშეკრულებამდეც არსებობდა თანამშრომლობა, რომელიც ძირითადად პერსონალურ ურთიერთობებზე იყო დამყარებული. Ორი თვის წინ დავესწარი კონფერენციას, რომელიც თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მიერ იყო ორგანიზებული ისრაელის ექიმის საპატივცემულოდ, რომელიც საქართველოში მუშაობდა. Ქირურგი იყო. Neirochirurg Israelidan, romelic am konferentsiisatvis chamovida. Kidev erti konferentsia gveqneba daakhloobit or tveshi, romelic isev ak sakartveloshi gaimarteba da sadats Israelis da sakartvelos ekimebi miigeben monatsileobas. Amdenad personifitsirebuli tanamshromloba sul arsebobs chvens kveqnebs shoris. Akhla ki institutsionalizebuli tanamshromlobats dagvemateba. Fikrob gzelvadashi, rotsa ministri da premier-ministri am kveqanashi pirveli sajaro hospitalis daarsebaze, romelic bavshvebis kibos mkurnalobaze ikneba orientirebuli. Ვფიქრობ, ჩვენთვის ისრაელისთვის პატივი იქნება, რომ მხარი დავუჭიროთ, დავეხმაროთ ბავშვებს. Ამ მხარდაჭერის მასშტაბი დამოკიდებული იქნება უკვე კონკრეტულ პროექტებზე და ტექნიკურ წინადადებაზე. Მაგრამ ჩვენთვის ეს პასუხისმგებლობა ასევე გადაჭრულია სიამაყის გრძნობასთან, რომ სწორედ ჩვენ ვთხოვეთ ბავშვების დახმარება და საქართველოს დახმარება, რომ შექმნას ადგილობრივი სიმძლავრეები და მომავალში თავად უფრო ხარისხიანად და ეფექტიანად იზრუნოს ბავშვებზე. Kalbatono Hadas, თქვენ სახსენეთ ჯანდაცვის მიღმა საქართველოს ისრაელის თანამშრომლობა და მეც ვერ გაგიშვებთ ამეთერიდან ისე რომ ამ უფრო ფართო თანამშრომლობის შესახებაც არ დაგისვათ რამდენიმე კითხვა. Რა შედეგები მოაქვს უკვე ამ ფართო საკმაოდ ხანგრძლივ ეკონომიკურ თანამშრომლობას ჩვენს ქვეყნებს შორის და რა პერსპექტივებს ხედავთ? Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა იყო, როდესაც მინისტრი დარჩიაშვილი ჩამოვიდა ისრაელში მაისის დასაწყისში. Მან და ისრაელის ეკონომიკის მინისტრმა განაცხადეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ მოლაპარაკებების დაწყების თაობაზე საქართველოსა და ისრაელს შორის 2024 წლისათვის. Ეს ფიქრობ ძალიან პოზიტიური სიგნალია სამომავლოდ. Მეორე მნიშვნელოვანი სიგნალია საქართველოში IT სექტორის მიმართ მზარდი ინტერესი. ინდუსტრია აქ მზარდია, შედარებით მცირეა ჯერ კიდევ, მაგრამ იმზიდველია განვითარება. Ისათვის და ისრაელის კომპანიების საკმაოდ ბევრი წარმომადგენლისგან მსმენია, რომ ჩამოდიან ეცნობიან IT სექტორ საქართველოში. Აინტერესებთ რა მოძრაობები შეენიშნება აქ ამ მიმართულებით. აქ ეძებენ პარტნიორებს კერძო სექტორიდან, აკადემიიდან, შესაძლოა სამთავრობო დონეზეც. Ნამდვილად არსებობს ინტერესი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება აქ და როგორი ეკოსისტემა იქნება. Სულ ცოტა ხნის წინ იყო ჯიტას ხელმძღვანელობის ვიზიტი და შეხვედრა, რომელიც ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან შედგა და სწორედ ეს საკითხები განიხილეს. Როგორ შეიძლება თანამშრომლობის გაღრმავება IT სექტორში. Ახლა ვმუშაობთ ფოლოუაპზე და იმედი მაქვს, რომ მეტ განვითარებას დავინახავთ ამ ნაწილში. Გარდა ამისა, ყოველთვის სტაბილური ინტერესი არსებობს სოფლის მეურნეობის სექტორის მიმართ. Ახლა ბევრ დეტალს ვერ გეტყვით, მაგრამ რამდენიმე საინტერესო პროექტი მუშავდება ამ სფეროში. ტურიზმი საინტერესო სექტორია და რა თქმა უნდა, დღეს დიდი მნიშვნელობა ენიჭება შუა კორიდორს, დაკავშირებულობას, იქნება ეს ტრანსპორტის, IT-ის, ციფრულ სექტორებში, ენერგეტიკის კუთხით. Ეს ყველაფერი ზრდის ისრაელის ინვესტორების და
და ბიზნეს სექტორის ინტერესს საქართველოში. Ჩვენ აქ ვართ, ვამკვიდრებთ და ვფიქრობთ, როგორ შეგვიძლია ამ პროცესებს მხარი დავუჭიროთ. Დავაზუსტებ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებასთან მიმართებით. Ეგრეთ წოდებული ფიზიბილიტი სტადი უკვე დასრულებულია და როგორც თქვით, მოლაპარაკებებისთვის კონკრეტული ვადებიც დასახელებულია. ასეა. Diah, orice sosdă otrăcire din orice sămânistru este gândită de aici, când mușcăba sucvetă avise supăli vătrobis chelșecurile baze. Vizităm este săgma ot hangzelui procesi chezile paigos. Magram isit vizit, rom să investiție de business gare musatui se semnale bizalien nisnelovania. Pozitivuri semnale bizalien nisnelovania. Dar în picro prom amnat ilșim israeliste săcartulos gădat scotele ba. Rom tcuan, cuen axla cuen simt idrotanam șomlopas targuni tucoe business sectorși de amistui siset instrument ebze mușcăba zdavi. Როგორც არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, ეს საკმაოდ პოზიტიური სიგნალია ორივე ქვეყნის მომავლისათვის, რომელსაც ერთად ვაშენებთ. Ქალბატონო ელჩო, რა არის ის ყველაზე ხშირად დასმული კითხვები, რაც გესმით თქვენი ქვეყნის ინვესტორებისგან და განსაკუთრებით ახალი ინვესტორებისგან საქართველოს შესახებ? Ჩვეულებრივი კითხვები მესმის. Მათ ძირითადად დაინტერესებთ სტაბილურობა, ბიზნეს გარემოს კეთილგანწყობა. Ფიქრობ, ამ თვალსაზრისით ინვესტორები ერთმანეთისგან დიდად არ განსხვავდებიან. Მათ მე მგონი საერთო კითხვარი აქვთ, როცა ახალ ქვეყანაში ინვესტირების გადაწყვეტილებას იღებენ. ზოგჯერ შეხვედრებს უწყობთ, მაგალითად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს ვახვედრებთ საუკეთესო და ობიექტური ანალიზისათვის. Და რა თქმა უნდა, მთავარი ჩვენი პარტნიორი ამ ნაწილში საქართველოს ეკონომიკის სამინისტროა. Ასევე საინტერესო აკვირდებიან თუ არა თქვენი ქვეყნის ინვესტორები იმას, თუ როგორ ასრულებს საქართველო ევროკავშირის 12 წინაპირობას, რომელიც მათ შორის გამართული ბიზნეს გარემოს უზრუნველყოფასაც მნიშვნელოვნად დაეხმარება. Ვერ ვიტყოდი, რომ ისრაელის ინვესტიციების გადმოსახედიდან ეს მთავარი ფოკუსი იყოს. Ალბათ ეს უფრო ევროპელი ინვესტორებისათვის იქნება საინტერესო. Da bolos, risca keteba shesadzlebeli rom meti biznesi da investori vikhilot sakartvelodan Israelshi da ekonomikuri tu biznes tanamshromlobat samkhrivi arigos. Kerzo sektori unda gatzliertes, unda mqara dadges pekhze. Igos momgebiani, chven ki chveni mkhriv shevatsdebit rat sheizleba meti barieri moukhsnat matvis da gavomartiot mat biznesis tsarmoeba. Sabolo jamshi mains matsia, gadaqoten tu ara ramdene dghers sva kveqanashi investireba. Kmaqopili khart vaqrobis ritsqvebit. Ara, magram mushaobt am imartulebit. Tumtsa akve vitqvi rom vaqrobis ritsqvebi srul surats mains arachvenebs, radgan ak archans is ritsqvebi rats turizms moaqs. Da vicit rom am kutkhit Israeli namdulad aktiuria. Tumtsa isits aris rom chveni sakmia arasdros viqot bolomde kmaqopilebi da qovltvis metze meti vaketot. Didi madloba orives saintereso aktsendebistvis.